ლაბარანტი იყო იგი ცერი გალიყო ქართული გალიყო. იგიც არ არის. ჩაის მიმღებათი მუშაობდა კეთიაშვილი. სულიკო ექვია თუ რა ქვია? სულიკო ექვია. ხო. ვინმე არ არის. აი ჩაი ვიცით ახლა რამდენია ჩვენი და ჩაიზე მაგარი ამბავი იქნება. სულ ამის რა მუშვა. ლენზე. აუ ჩაქცევა იყო რა სულაც. არ ვარგოდა და აგენი ჩაი რა ხელა ღერები იყო? ამის იმჯვანი ჯვას იმჯვანი. ხეები ქონდა მიტანილი მირთავი. ო კიდევ ახალი ამოყენებული რომ მოაყენა მაშინ ჯერვარი იყო და უშვებ ლენზე. ოპა. აი ლენზე არ ეჭევა არ მიგება და ევენი რა მაშინ და უშვებ და ვასწორებ. ვილკით რაც ხარ. ასე ვასწორებ და გემ ხელი ასხაიდან რუსი ქალი შემოვარდა ხო? ი ქალი ქართველი ქალი სახელი მომწოდება და ლენაი? ლენაი იყო. რაც ხარ ერქვა და შემოვარდა. მოვიდა და იკივლა იმ ხელა რომ ერა მოგიტანიან შეშარი ჟარი რას უშვებ საუშვებ. არა და ლაოჩა იყო ხო ვითომ ისე ჩაბარეთ. არა თუ ჩა. აა ჩვეულებრივი ჩა. ჩა, მაგრამ გერეული და დიდვანი იყო, დიდვანი. ხო. მიმიღებდა ხა მანქე. აი ორჯერ და ორჯერ გვაჭირებს. სამჯერაც. ამ რესულამ პიდარასტოვო მე მემნევა. ოპა, ერთმანეთში ვიცი. რას ხებულობ და რას მიყრი მანქანაზე. შენ პიდარასტო, შენ არ ხარობ. ჩამოხვალ, ჩამიყვან ამ ხალხს და არ დეიბნა. მომანგნეთ, ატვე ჩოვარებნი. არ დეიბნა მანას და უკვე დააბნიენ ქალი. დააშვა იაშიკ და მიექანა ჩემკი. გავაშპი იაშიკ მეც და იმექანა და ერთმანეთს დავაწყათ ამან ჩადგაშო ნატაშაი, ნატაშაი. ჩადგამ ნატაშამ შუაში და ამ იაშიკებში მოანწყიდა და თვალს მიჯებო მოაძექიო? პიპავდა. ივის ოხრაზე ფაბრიკა დგება. დირექტორს ძინავს. ზედ კაბინეტში. შეძაძინებული ძინავს. ადგა ჩამოვდა რა არის ესო რა შობი რა კივილაე ვინ მოკდა რა არის ვინ მოკდა მოკლეს ხო და უხედა ამ ჩასი მასთან ადაშა შეუქმნა ახან შესულიკო ის მოვიდა ასხაია აი გიგეში მოვიდა სულიკო გამოწერეთ ყველა პირველი აგინი. პირველი. ეს მანქანა ბოლო აქვს ამოსული. всё. ეს 0.10 აქ არ დევნა ხო შემოსული. 0.10. ობა. ნომერიც. ნომერიც. ხო და რაც ხარი ჯანდაბასო და. იბერასტი ხარ უთხარ, ჩათნაღი ხარ მე გამრასუსული რა. ვითომ. გამოაბი და წამიოდა ჭიშკაგარეთ. ვითომ ჩუმად შესაფრები. ხო და. შაყარ ამ რესულამ იაშიკები. გაცალეს იაშიკები. ხო, გაცლი. ძალიან იაშიკები შეაღარა და გამოვიდა ჭიშკარში გამოდის უნელავა და დაჯიო განიშნებს ხო? მანიშნებს. შევარდი და დავჯექი და ვაიმე პიდარასტები ხედავ. ის ტირილის ამბავი მოყევიეთ ტირილის რომ გამეარეთ. საიდან გამეარე ტირილში უცხო ტირილი რომ მოყვენ რა თქმა უნდა. ნამგზავრებიო. ფული იგი მაქვს თუ შენ თქვი არ ვიცი. არა, მეცა მოაყვე ამან მაშია მაგ. ა? მაგის მაგარი იყო ხომ ჭამეს მე ფული არ თქვენ და გამე. არა, ჩამოვიდა პუტიო გამოწერეს. ხო და ჩამოველით აქა და ჩამოვიდე რა. ახლა რა ვქნათ. ფაბრიკიდან ყავს ორი მანქანა გაგზავნილი ფანერკაზე. ფაბრიკას. ფაბრიკას, მაშინ დროში. იაშიკების შეიჯეროს. კიდე არ ჩერდებიან, კიდე სხვა საქმე აქვს მან. ვინავენ? თუმე იმას რესურსი აქვს რა. ფაქტურა აქვს რა. იო, იცი, ფუჭი უკვე მაქვს მე. ეჭიდიანი. შევავსოთ დავაი გავრეკოთ. მისი შეავს ეგ რა. სამტრედიაში. დავაი უთხრა. აღარ იყო ფარგული არ ჩემგან მოსაქცევი კიდევ. იქ იყო ძეძნაც იყო მაგ. ხო რა? იაშიკები შევყარეთ. პუტიოკა შეავსო და დავჯექი და გავრიგე და წეველი სამტრედიაში. ჩემი ვადექი თუ ედგან არის ჩვენი ფაბრიკის ბეჭები. უჩერეთში. კიდევ არიან შესული. ოპა, ახლა უჩერეთში რა უნდა მეფიქრო? ხო, ახლა უყურე რას მოწმიდა. მე ვითხარი, რა შეძლებული შენ ცალკე დაგეჭირ, ცალკე ხალხს ვითხარი, მე ცალკე ვითხარ და მე მოვთავ რაც ხალხს მითი. კაი ვითხარ. კაი. შევედი ახლა ბიჭები დგანან. ეს ველაპარაკ მას იგი დაგერთა. ბიჭი გოლაპარაკი კაი ამარა ვითხარი. მე რამ ხელა ზორი მაგ თქვენ რა იცით მეთქი. რა არის? აქ მანქანაზე დასადნი ვუთხარ მოპიადე ესეთი ვუთხარი. იქნება მაქო. რა არის? ბიჭო ვუთხარი. ლახა ამბავი მოხდა ვუთხარი. მამამისი იყო ბაღზე ასული. გადმოარდა ვუთხარი და მუცლით გადაჭრილი მასე.